საკვების მწარმოებელი კომპანია აგროქიზიყი და მედია ორგანიზაცია კახეთის ხმა ერთობლივი იდეის ფარგლებში რეალიტი შოუს The Mozor Show-ს მეხუთე გადაცემას გთავაზობთ. გადაცემა ეთმობა ფერმერთა მომსახურების ცენტრის აგროქიზიყი და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალის ერთობლივ პროექტს. Საკრედიტო ხაზი დაინტერესებულ ფერმერებს ცხოველთა საკვების შესაძენად საშუალებას აძლევს ისარგებლოს განვადებით. Компания Агрокизикма და მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალმა ერთობლივად შექმნით მართლაც უნიკალური პროდუქტი, რომელიც ფერმერებს თავაზობს საკვების განვადებას, ადგილზე განვადებას. ეს განვადება და ეს პროდუქტი თავისთავში გულისხმობს იმას, რომ ფერმერს, რომელსაც ხშირ შემთხვევაში არ აქვს ფინანსური საშუალება, ან თუნდაც დრო, რომ მოწყდეს თავის საქმეს, ადგილზე უნდა მიუვიდეს საკვები და უნდა მოხდეს ადგილზე ამის განვადება. ნებისმიერ ფერმერს ინდივიდუალურად უდგება გრაფიკი და თავისზე მორგებული გრაფიკი და საშუალება ეძლევა, რომ საქონლის თუ ღორი იქნება ეს გაზდის რეალიზაციის შემდეგ გადაიხადოს ეს განვადება, რაც ძალიან მოსახერხებელია. ფერმერების განცხადებით, მსგავსი მომსახურება მათთვის ხელსაყრელია, რადგან ხშირ შემთხვევაში ცხოველთა საკვების საყიდლად თანხა არ აქვთ. კარგი იქნებოდა, რომ კლეხისთვის თავის საქონელი, მაგალითად მოზვერებს რო ვაბავთ ან საქონელი, ჭამარო სიტყვაზე ნაღდეფული რო არ აქვს კლეხს, ადრევე ვყიდიან, ეს კიდე ძალიან ცუდია. უნდა რომ კლეხმა რო თვითონ თავის საქონელი გაზარდოს და მერე თვითონ გაყიდოს. ამისთვის მაგალითად კარგი იქნებოდა, რომ განვადება გაგეთეს, განვადებითი მოგცენ საჭმელი, ვაჭამოთ საქონელი, გავზარდოთ, გადიდეს, გავყიდოთ, შევიტანოთ განვადებითი თანხას. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალის წარმომადგენლის ინფორმაციით, კრედიტის მიღების პროცედურა მარტივია. ფერმერი მიმართავს კრისტალს ან აგროქიზიხს და ითხოვს საჭირო თანხას. მიკროსაფინანსო ორგანიზაცია განიხილავს განაცხადს და კრედიტის დამტკიცების შემთხვევაში თანხას ურიცხავს კომპანია აგროქიზიხს, რომელიც ფერმერს გადასცემს საკვებს. კრედიტის მსურველმა ფერმერმა უნდა გაითვალისწინოს, რომ საკრედიტო ხაზი სპეციალურად ცხოველთა საკვების შესაძენადაა განკუთვნილი და ფერმერს თანხა არ გადაეცემა ხელზე. კრისტალი არის ორიენტირებული მიკრო და მცირე ბიზნესის წარმომადგენლებისთვის საკრედიტო პროდუქტის მიწოდებაზე. ერთ-ერთი პროდუქტი არის ჩვენი და აგროქიზიყის ერთობლივი პროექტი მეცხოველე ფერმერებისთვის, რომელიც მოიცავს შემდეგს. სარეალიზაციო კონდიციამდე აძლევს ფერმერს გაზარდოს საქონელი შემდეგნაირად. აგროქიზიყის მხრიდან ხდება საჭირო საკვების მიწოდება ჩვენი შუამავლობით. კერძოდ, კრისტალის მხრიდან დისტანციურად ხდება ფერმერისათვის საჭირო ფინანსური ლიმიტის დამტკიცება 100.000 ლარამდე, ხოლო ფერმერი ეტაპობრივად აითვისებს საჭიროებიდან გამომდინარე, რაც შესაბამისად გამორიცხავს ზედმეტი ხარჯის გაწევას და ეს ყველაფერი პროდუქტის თვითღირებულებას ამცირებს მინიმუმამდე. აგროქიზიყის წარმომადგენლის გიორგი კაპანაძის ინფორმაციით, ფერმერებისთვის ახალი სერვისით სარგებლობა საკმაოდ მოსახერხებელია. გარდა იმისა, რომ ფერმერებმა საკმაოდ მარტივი პროცედურა უნდა გაიარონ კრედიტის მისაღებად, თანხის დაფარვა მათზე მორგებული გრაფიკის შემუშავებით არის შესაძლებელი. თითოეული ფერმერისთვის ეს გრაფიკი დგება ინდივიდუალურად და მასზე მორგებული პირობით. ეს ყველაფერი ხდება ადგილზე, უბრალო მარტივი მობილური აპლიკაციის საშუალებით, რაც ფერმერებსაც ძალიან დიდ შვებას აძლევს, იმიტომ რომ მათ აღარ უწევთ ეძებონ ფინანსური რესურსი თავის ბიზნესის წინსვლისთვის და ჩვენ თვით მიზანს წარმოადგენს ის, რომ ანუ ფერმერი იყოს დაკავებული თავისი საქმით, არ მოცდეს ის და არ ქონდეს სანერვიულო იმაზე, რომ საიდან მოიტანოს საქონლისთვის საკვები. რეალიტი შოუს მეექვსე გადაცემა კი დაეთმობა მოზვერების წონის მომატების დადგენას, რომელიც საშუალებას მოგცემს ერთმანეთს შევადაროთ პირუტყვის ტრადიციული და კომბინირებული კვების შედეგები.